ბათუმში, კავკასიის რეგიონში პირველი ლაქ ინსტას ბრენდი სასტუმრო გაიხსნა, რომელიც ELT ჯგუფისა და უმსხვილესი ამერიკული სასტუმრო ქსელის Wyndham Hotel ჯგუფის ერთობლივი პროექტია. ბათუმში ELT კვარტალის ტერიტორიაზე მდებარე სასტუმრო საერთაშორისო სტანდარტებს პასუხობს და მორგებულია როგორც საქმიანი, ასევე თავისუფალი მოგზაურებისთვის. სასტუმრო სხვადასხვა კატეგორიის ნომრებს, ასევე სპა-ცენტრებს, სავარჯიშო დარბაზს, რესტორნებს, ბარს, საკონფერენციო და დასასვენებელ სივრცეებს აერთიანებს. სასტუმროს ოფიციალური გახსნის ცერემონიაში მონაწილეობა მიიღეს ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა, დიპლომატებმა, ბიზნეს სექტორისა და ELT ჯგუფის პარტნიორი კომპანიების წარმომადგენლებმა. საერთაშორისო პარტნიორები და ბრენდები ენდობიან ჩვენს რეგიონს, ისინი აგრძელებენ თავიანთ საინვესტიციო საქმიანობას, იგეგმება და ხორციელდება ახალი პროექტები. პარალელურად ჩვენ უკვე დავიწყეთ ტურისტული სეზონი. ეს სასტუმრო არა მხოლოდ ქალაქში და ჩვენს ქვეყანაში, რეგიონში არის პირველი, იმიტომ რომ თვითონ მიდამისთვისაც არის ახალი ბრენდი. ეს იძლევა დამატებით საშუალებებს, რომ ჩვენს რეგიონში, ჩვენს ზღვისპერა ქალაქში, ჩვენს ბათუმში მოვიზიდოთ დამატებით ტურიზმი. ჩვენი პარტნიორობა ELT-სთან წარმოადგენს უმნიშვნელოვანეს ეტაპს ვინდემის ჯგუფისთვის. ახალი რეგიონის ათვისებისას ისეთი სანდო პარტნიორის ყოლა, როგორიც ELT-ია, ჩვენთვის დიდ უპირატესობას წარმოადგენს, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ვხსნით საერთაშორისო სტანდარტების სასტუმროს. ეს არის ძალიან ძლიერი საერთაშორისო ამერიკული ბრენდი Wyndham-ი, რომელმაც პირველად შემოიყვანა ლაქინთას ბრენდი არა მხოლოდ საქართველოში, არამედ რეგიონში. და ჩვენ ძალიან გვიხარია, რომ ამ ბრენდისთვის მათ არჩევანი გააკეთეს პირველ რიგში საქართველოზე, ჩვენ ძალიან ლამაზ ქალაქზე ბათუმზე და კიდევ უფრო ვამაყები ვართ და მთავარი რაც არის, რომ ნდობა გამოგვიცხადეს. ლენტეხში ევროპისა და მსოფლიოს.